ოქტომბრ ამდე არც ისე ბევრი დრო დარჩა და ყველაზე რეაქციული ფაშისტური გაერთიანება ნაცმოძრაობა და მისი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი კვლავაც აგრძელებენ მოსახლეობის ზომბირებას თავისი განცხადებებით და ეს განცხადებები ძალიან გავს 2003 წლის განცხადებებს როგორც მაშინ სანამ ხელისუფლებაში მოვიდოდა ნაცმოძრაობა იყო ისეთი დაპირებები რომ ისინი არავის არ შეეხებოდნენ ეხლაც აი სააკაშვილმა რუსთავი ორის ეთერში გააკეთა განცხადება, რომ ისინი თუ მოვიდნენ ხელისუფლებაში, ანუ საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ, არავის არ შეეხებიან და გარკვეულად არ იქნება პრობლემა ოპონენტებისთვის რაღაც ანგარიშ წორებები. ყველა შეაწუხა სუნმა. უნდა ეს ლეში გავწიოთ გვერდზე. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავუშვათ ახალი ციკლის შურისციების, ახალი ციკლი ურთიერთგარჩევების, ყველაფერი უნდა დავივიწყოთ. ეხა ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, კაცო, ეს ხალხი გამოსწორდა, დაადგა რაღაცა, გაუნათდა გზა და ნათელ გზას დაადგა და მართლაც ეხლა ვინც ეხა ოცნებაზე არის გაბრაზებული, იტყვის რომ აი მოდი მივცეთ ხმა და რაღაცა რაც რეპრესიები იყო და რაღაცა იყო ცუდი მომენტები, ეს იქნება ამოღებული ამათი რაღაც მართლობის სისტემიდან და მე ვფიქრობ რომ რაღაცა მოსახლეობის ნაწილს აქვს გარკვეული ამნეზია შეყრილი და ამიტომ ჯობია რაღაცეები შევახსენოთ ხოლმე ჩვენც და ამას ვაკეთებთ ამ გადაცემით და მე იმიტომ თქვი 2003 წელსაც სანამ სააკაშვილი მოვიდოდა აი ესეთი ტიპის განცხადებები იყო მის მხრიდან იგივე ბიზნესთან დაკავშირებით მაგალითად რომ არავის არ შეეხებოდნენ არც იმ ბობოლა ბიზნესმენებს არც წული ბიზნესმენებს და აი ეს ნათელი დასტურია ეს განცხადება სააკაშვილის საქართველოში ბიზნესი ჩვენი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ იქნება არა მხოლოდ ხელშეუხებელი, არამედ ცირე ბიზნეს ჩვენ ორი წლით გავათავისუფლებთ გადასახადისგან და არანაირი ქონების გადანაწილება არ იქნება, ეს ყველამ დაიმახსოვროს, მაგრამ რა აი ყველაზე დიდი წნეხი სწორედ ბიზნესმა განიცადა სააკაშვილის დროს ის დარეკეტებული უამრავი ბიზნესმენი წვილი იქნება თუ მსხვილი იქნება მოხდა ისე რომ მერე შემდგომ გადაინაწილეს სააკაშვილის მართლობაში მყოფმა ადამიანებმა და აი ეს ყველაფერი ნათელი დასტურია იმისი რომ მათი არც ერთი სიტყვის დაჯერება არ შეიძლება და მათ აქვთ ეს პროპაგანდისტული მანქანა ანუ რუსთავი ორი და სხვა ტელევიზიები და ამით ზომბირებას ახდენენ მოსახლეობაზე და ჩვენ არ უნდა წამოვეგოთ აი ამ პროვოკაციებს მათ მხრიდან და არ უნდა დავიჯეროთ ის რაც რეალურად არ შეიძლება რომ მოხდეს იმიტომ რომ შეუძლებელია ნაცმოძრაობა იყოს ძალადობაზე არ ორიენტირებული სუბიექტი და სხვათა შორის აი ხა ნათელი დასტურია იმისი რომ ნიკა გვარამიამ გამოაქვეყნა რაღაც გარკვეული მანიფესტი და იქ პირდაპირ არის ნათქვამი აი ჯერ ხელისუფლებაში არ არიან მოსული და ლაპარაკობენ იმის შესახებ ხა მე არ ვიცი ხა ზოგი ერთს უჭერ ზოგი მეორე ზოგი სალომე ზურაბიშვილი უჭერთ ხარ ზოგი სხვაგან აი სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერებსო ჩვენ არ გავახარებთ არჩევნების შემდგომ და დავიმახსოვრებთ ამათო აი წარმოიდგინეთ რა ხალხთა გვაქვს საქმე ესე იგი მათი სულიერი ლიდერი ერთი ძახის და მეორე რომელიც ეხა გარკვეულწილად ასევე სააკაშვილის ხელის ბიჭი არის გვარამია რა განცხადებებს აკეთებს აი მანიფესტის თან და გამომდინარე თქვენ თვითონაც ხედავთ რომ ესე იგი ანგარიშ წორებებით იმუქრებიან ამიტომ ეს ყველაფერი ნათელი დასტურია იმისა რომ ჩვენ რა ბოროტ ძალასთან გვაქვს საქმე ჩვენ ნაცმოძრაობაზე და აი მოსალოდნელ